საქართველოში კორონავირუსით იმიცირების 3886 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. გარდაიცვალა კიდევ 74 პაციენტი. ამასთან დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ინფორმაციით გამოჯამრთელდა 4103 მოქალაქე. გუშინ საქართველოში 52162 ტესტი ჩატარდა. 1 სექტემბრის მონაცემებით საქართველოში ჯამში 1,210,746 ასე ჩატარდა. ამის შესახებ ინფორმაციას დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი ავრცელებს. ამასთან ოფიციალური მონაცემებით 31 აგვისტოს აიცრა 26,201 პირი. ამასთან ერთი დოზით აცრელია 802,083 ადამიანი, ხოლო სრულად ვაქცინებულია 408,663. რაც შეეხება ვირუსით ინფიცირების ახალ შემთხვევებს, საქართველოში კორონავირუსის 3,886 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. გამოჯამრთელდა 4103 პაციენტი, გარდაიცვალა 74 ინფიცირებული. სპეციალისტები მოსახლეობას რეგულაციების დაცვისა და ვაქცინაციისკენ მოუწოდებენ. ეპიდემიოლოგები ფიქრობენ, რომ რეკომენდაციების გათვალისწინების შემთხვევაში დღიური დადებითობის მაჩვენებელი უფრო სწრაფად დაიკლებს. ალერგოლოგი იმუნოლოგი ბიძინა გულუმბეგოვი ვაქცინაციის პროცესის გააქტიურების აუცილებლობაზე საუბრობს. დღეიდან ერთი თვის განმავლობაში პირატობის დამადასტურებელი მოწმობების აღება უფასო და შესაძლებელი. აქციის მიზანი არჩევნებისათვის ხელშეწყობა. მოწმობის უფასოდ მიღება შეძლებენ კონკრეტული კატეგორიის მოქალაქეები, მათ შორის ისინი, ვისაც პირატობის არცერთი დოკუმენტი აქამდე არ ჰქონიათ, ასევე არასრულწლოვანი მოქალაქეები, რომელთაც 1 ოქტომბრამდე უსრულდება 18 წელი. კატეგორიათა დეტალური ჩამონათვლის ნახვა იუსტიციის სახლის ვებგორძია შესაძლებელი. შეღავათი სრულად ვაქცინირებული მოქალაქეებისათვის იუსტიციის სამინისტროსგან უწყება იმპირებს, რომელთაც ორივე დოზა ვაქცინა უკვე გაკეთებული აქვს ორი თვის განმავლობაში, უსასყიდლოდ ან განახევრებული ფასებით მომსახურება. დაწესებული შეღავათების მიღებას ვაქცინირებული მოქალაქეები იუსტიციის სახლებსა და საზოგადოებრივ ცენტრებში წინასწარი ჯავშნის გარეშე შეძლებენ. მასწავლებელთა გამოცდის შედეგების სააპელაციო განაცხადების მიღება დღეს დაიწყო. როგორც ცნობილია, საპრეტენზიო განაცხადების მიღება დღეს 1 სექტემბერს 10:00-დან დაიწყო და 3 სექტემბრის 18 საათამდე გაგრძელდება. ცნობისათვის, სააპელაციო განაცხადის დაფიქსირება მხოლოდ ელექტრონულად არის შესაძლებელი. სააპელაციო განაცხადის შევსებამდე აპლიკანტმა უნდა გადაიხადოს საფასური, გადახდა ოპერატიულად აისახება სისტემაში ქულის ცვლილების შემთხვევაში და ახალ განაცხადების საფუძველზე უკან ბრუნდება. შეგახსენებთ, რომ საპრეტენზიო განაცხადებს დამოუკიდებელი კომისია განიხილავს. გორის მუნიციპალიტეტის ყველა საჯარო სკოლის პირველკლასელი კუთვნილ ბუქს 15 სექტემბრამდე მიიღებს. ამის შესახებ გორის საგანმანათლებლო რესურს ცენტრში აცხადებენ. როგორც რესურს ცენტრის ხელმძღვანელმა განაცხადა, ბუკები საგანმანათლებლო რესურს ცენტრს უახლოეს დღეებში გადაეცემა. შეგახსენებთ, რომ წელს გორის მუნიციპალიტეტში არსებულ საჯარო სკოლებში 1765 პირველკლასელია რეგისტრირებული. საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით სასწავლო პროცესი 15 სექტემბრიდან დისტანციურ რეჟიმში გაგრძელდება და 4 ოქტომბრამდე ამ მოდელით გასტანს. 27 აგვისტოდან დღემდე 9000 ტონამდე დასაწყველი ყურძენია გადამუშავებული. ამის შესახებ ინფორმაციას ღვინის ეროვნული სააგენტო ავრცელებს. მათი ინფორმაციით, სტიქიის შედეგად დაზიანებული ყურძენი ღვინის საწარმოებს 1300-მდე მევენახემ ჩაბარა. მათი შემოსავალი კი 8 მილიონ ლარს აღწევს. 26 აგვისტოს ლიერმა სეტყვამ და ქარმა კახეთის რეგიონში, გურჯაანის, თელავისა და ყვარლის მუნიციპალიტეტებში 4600 ჰექტარის ფართობის ვენახები დააზიანა. დაზიანების ხარისხი სხვადასხვა ლოკაციაზე განსხვავებულია და 10-დან 80%. ამდე მერყობს. მთავრობის გადაწყვეტილებით მევენახეები, რომლებსაც ეთყვამ 100%-ით გაუნადგურა მოსავალი ერთჯერადი კომპენსაციის სახით, თითოეულ 1 ჰექტარ ფართობზე 3000 ლარს მიიღებენ. სეტყვის შედეგად დაზარალებულ ყურძენს მევენახეები 1 კილოგრამ რქაწითელას 80 ცენტრად და 1 კილოგრამ საფეროვს 1 ლარად აბარებენ. ამასთან ერთად უკვე დაწყებულია სეტყვისაგან დაზარალებული აგროდაზღვევის სახელმწიფო პროგრამის ბენეფიციარების ზარალის დაცვლა. ნათქვამია სახელმწიფოს მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში. ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში 30-მა არასამთავრობო ორგანიზაცია მეთიკის კოდექსს ხელი მოაწერა. ცესკოს თავმჯდომარის გიორგი კალანდარიშვილის განცხადებით, აღნიშნული ფაქტი მნიშვნელოვანია, ვინაიდან არჩევნები ჩატარდა სხვა იმ წესის დაცვით, რომელიც გათვალისწინებულია. მისივე განმარტებით, ეთიკის კოდექსის მთავარი პრინციპია გამჭვირვალობა, დეზინფორმაციის ნაკლებობა და მეუკერძოებლობა.
ბორჯომის მუნიციპალიტეტის სოფელ ქვაბისხევის მიმდებარედ დღეში გაჩენილი ხანძარი სახანძრო სამაშველო ძალების დეპარტამენტის უწყვეტი მუშაობის შედეგად ლიკვიდირებულია. აღნიშნული შესახებ საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურში აცხადებენ. როგორც მათ ინფორმაციაში აღნიშნული ადგილზე მონიტორინგის მიზნით მთელი ღამის განმავლობაში საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის თანამშრომლები იმყოფებოდნენ. სოფელ ქვაბისხევში ხანძარი გავრცელებული იყო შერეული ტყის ქვედა საფარზე და ნაწილობრივ ხეებზე. რთული რელიეფის გამო კერებთან ვერ ხერხდებოდა სპეციალური ტექნიკის მიყვანა და მეხანძრე მაშველებს ცისხლის ინდივიდუალური აღჭურვილობის საშუალებით ქრობა უწევდათ. სიტუაციის შეფასების შემდეგ გადაწყდა ქრობის პროცესში შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციის ვერტფრენის ჩართვა. ვერტფრენმა დღის განმავლობაში ხანძრის კერებზე წყლის 18 დასხმა განახორციელა და ქრობის სამუშაოები მნიშვნელოვნად დააჩქარა. ხანძრის სალიკვიდაციო სამუშაოებში ჩართული იყო ცოცხალი ძალა 50-მდე მეხანძრე მაშველის შემადგენლობით. ასევე პროცესში მონაწილეობას იღებდნენ დაცული ტერიტორიების სააგენტოს რეინჯერები. ნათქვამია უწყების მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში.